აბა, ჩემო ძვირფასო, დღეს გვექნება დავიწყარი საღამო. ცოლ-შვილი ორი დღით გავუშვი, ასე რომ თავისუფლად იგრძენი თავი. გლოვოში დარეკილია და ოთხი კათხის გემრიელობებიც მალე მოვა. <laughs> დღეს გპირდები დავვიწყარ საღამოს რომანტიკა. ოხ, რა მშვენიერი ხარ. აი, გლოვაც მოვიდა. ახლავე იქნება მწვადი ხინკალი, პიცა და ჩემი უსაყვარლესი ლობიო. ო! გამარჯობა. ოთხი კათხიდან მოვიტანეთ თქვენი შეკვეთა. <laughs> მობრძანდით, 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 მობრძანდით. <laughs> ახლავე იქნება ყველაფერი. ჰოიმე, დედა. ჰა? ქოთნის ლობიო მოგინდა მამიკონა? სათელი კი გქონია ზალა შანთებული. დედიკო რომ მოვა დაგიმატეს ფლავს. გეიქეცი, გეიქეცი, გასვენებაში მაინც არავის არ უნდა ბოზბაში. ვაი.